ჯობა, მეგობრებო, როგორ ხართ? დაშურებით, რა საქმიანობთ? მე დღეს მაქვს დალაგების დღე, მთელი დღე ხლა სანამ მილენა სკოლაში წავიყვან, თუნდა მივალაგ, მოვალაგო რაღაცეები. ცოტა საყიდლებზე ვიყავი, ცოტა კიდე რაღაცეები უნდა ვიყიდო. სარეც ჩავთე, თეთრეულს ვრეცხავ. პიურე, დავადგი, რომ მილენას ვაჭამო, სანამ სკოლაში წავა. მილენა, გამარჯობა. დღეს სხვათა შორის, როგორ დამოვიწყდა, მაგით უნდა დამეწყო, არის ჩემი მამიკოს დაბადების დღე და ვულოცავ, მამა გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარი, ბედნიერად, გახარებულად, რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. ძალიან, ძალიან მეამაყები, ძალიან მიყვარხარ, რა ვიცი, დიდხანს, დიდხანს მინდა რომ ყავდი კიდე, ძალიან მიყვარხარ, გილოცავ კიდევ ერთხელ. დე, მიულოცე შენს პაპას ფუთხარი, გილოცავ. გილო, ჩაო, მილენა ეხლა ადგა ჯერ, ისე თავის რაღაცებს აკეთებს. რაღაცებს ხატავს ნაჭერზე, მოკლედ კნოპკებს რაღაცებს, უწებავს ყველაფერს, სინჯავს რა როგორ კეთდება, როგორ მაგრდება და ასე შემდეგ. მოკლედ ყველაფერი აინტერესებს ამ ქვეყნად. ხოდე? და წინასწარ მეუბნება ხოლმე? კითხვის განდა რატო დედა, არა, კითხვაც აუცილებელია. აუცილებელია, თორე ვერა, ვინაც ვერ გახდები. კვერცხი ვნახე დღეს ფასდაკლებაში ორნაბიჩი, ანუ 3:45 ღირდა თუ არ უცდები. ერთი შეგვრა ვიყიდე 10 ცალი და კიდე უნდა ვიყიდო ეს. მე დიდი კაფე ხ კიდე უნდა ვიყიდო. გუშინ ვიყიდე მართლა. ეხლა სად არის? ნესკაფე გოლდი ვიყიდე 320 გრამიანი. მეცი. 16 ლარი მივეცი. მაგნიტი თუ ნიკორავე, მე სულ მეშლება. მაგნიტში, მაგნიტში. ასე რომ დღესაც თუ არი ოღონდ არ ვიცი, აუცილებლად იყიდეთ. დღეს ვიყიდე კიდე ბარნი, ერთი ცალი რომ ღირს, ერთი ცალი ბარნი რომ ღირს ფასდაკლებით 99 თეთრი, ეს 5 ცალიანი შეკურა ფასდაკლებით ღირს 2:50, ანუ კიდე უფრო ფასდაკლებით გამოდის ვიდრე ისედაც ცალებით. ხო, ანუ ერთი 2:50, ერთი ცალი გამოდის. ხო, ერთი ცალი გამოდის 50 თეთრი. ასეთი შეკურით. და ერთი ცალი ფასდაკლებით ღირს ლარი, წარმოიდგინე. და ფასდაკლებით აი ამ შეკურით გამოდის 1:50 თეთრი. კამილას უნდა წავუღო სკოლაში, სულ მავალებს ხოლმე. მე ჩამილე. სკოლაში ჩაგიდო? კი, აი ასეთი გავაკეთე გუშინ, კამილა მითხოვა, ეგეთი წიბელი. გამოდიო ძალიან დე. ამაზად გამომდის ხოლმე. კაი, შენც დაგიდე. მაგიდაზე დაგიდე, შენ თვითონ ჩაიდე, ხო? დე, შენი ის ჭიფა და თეფში ჩადერა კობინაში. აქაც მოკლედ თეთრეული ხო მივაგდე და დასალაგებელი მაქვს ახლა ყველაფერი. ზედა სართულისაც უნდა დავდო. ჩავდო უფრო სწორედ. დედი ყა ესენიც მიალაგე რაგთ ხო? დღეს გეგმაში მაქვს ვიყიდო დე, აი ესენიც მიალაგე რა. დაჭრილი, გაყინული ღორის ხორცი. დღეს კარგად, კარგად მოუხარშავ, იმიტომ რომ კამილას უყარს მთლად ჩაშლილი როცა არის ხოლმე და ხვალ გავუკეთებ სოუსს, უფრო ბავშვების გამო ვაკეთებ, იმიტომ რომ იმათ უყვართ და მინდა რომ დანარჩენებმაც ჭამონ, რა თქმა უნდა შეჭამენ დიდებიც, მაგრამ უფრო პატარებზე ვზრუნავ, რა თქმა უნდა. მოკლედ ახლა აქ უნდა ეს თეთრული ცავყარო და აქაურობაც მაგიდებით. რას უგავთ როგორც ყოველთვის ეუბნები რომ მიალაგეთ მეთქი, მაგრამ ყრია ყრია სულ რაღაცები მაინც. კიდე აი ამ ოთახში ვფიქრობთ რაღაცების გადალაგებას, იმიტომ რომ აი ეს ბავშვების მაგიდები უკვე აღარ ვარგა. გვინდოდა ვითომ ზედაპირიც გადაგვეკრა და ისე გამოგვეყენებინა, მაგრამ უკვე აღარ ვარგა. თვითონაც ეს მაგიდები ძალიან რაღაცნაირი გახდა. აი ეს მილენას უფრო
ძალიან უკანკარებს. იმიტომ რომ უკვე 4 წელი მაქვს. შენ კი ზედაპირიც აღარ ვარ გაესკამებიც უკვე ფუჭდება ეს ნაწილები სად არის ამას უფრო აი ეს ძალიან უკვე მიდი აი აქ აი ასე მქონდა გაფუჭებულია ხო აი აქაც სკოჩით კი არა სტეპლერი ხარ ეს ნაწილი რა ვიცი სად წავიდა არ ვიცი სადმე რომ ყოფილიყო მივაწებებდი მილენას ესე სტეპლერით არი გაკეთე სტეპლერით გავუკეთეთ აგერ აქ მივაწებეთ და მე სტეპლერით მოკლედ და ფიქრობთ რომ აი ერთი დიდი მაგი და მიყიდე ხო ეს საწოლიც აქე დაუშვათ გადმოვიტანოთ ანუ ამ კედელზე მერე აქ ხო ადგილი იქნება და აი ამ ადგილას აი ეს შკაფი ჩაიდგმება ანუ აქეთ იქნება მთელ სიგრძეზე საწოლი და აი აქ კუთხეში იქნება შკაფი და ამ შკაფის ადგილას და მაგიდის ადგილას მთელ სიგრძეზე ესე გრძელი მაგიდა მინდა რომ გავაკეთო და ორი სკამი მივუდგა აი ესე უფრო რაღაცნაირად ჩავტევთ. აი ამას უკვე ავყრი აქ ისეთი უკვე არაფერი აღარ დევს, რასაც ბავშვები თამაშობენ. თითქმის უკვე არაფრით აღარ თამაშობენ, ესენი უნდა გადავყარო სავარაუდოდ, უკვე არაფერი აღარ ვარგა. მოკლედ რა უნდა რაღაცნაირად მივალაგ მოვალაგოთ, იმიტომ რომ სასექტემბროთ მიდა ესენი გავაკეთო ყველაფერი. რადგან ესენი უკვე აღარ ვარგა. ეხლა მაგ ნახეთ საწოლის ქვეშა სრეები ხდება და მინდა აი ესეთი 1 2 3 ცალი კიდე ვიყიდო მე, 2 ცალი უეჭველი კიდე დაგჭირდება. ნუ მოკლედ რა ვიცი ვნახოთ, რომ აი ამის რაღაც რუღაცები შიგ ჩავდოთ. ძალიან კომფორტულია. სხვათა შორის გორგიაში ვიყიდე და მომეწონა. აღარ მახსოვს ოღონდ რა ვიყიდე, უფრო სწორედ არც ეწერა. აი მეთმები რას მიგავს, როცა ვალაგებ. და აი ბევრ სიტევს, ძალიან მოხერხებულია, კომფორტულია. უცებ აი ესე გადმოაგდებ და აწევ თავს და ხელიც არ არის, ანუ კარგი პლასტიკია. არც გაფუჭდება, მოკლედ. ეხლა უნდა დავიწყო დალაგება. მე მტვერიც მაქვს ყველგან გასაწმენდი, სარკეებიც დასაწმენდი. აი ამ სარკეზე ცულთითებია. დასაწმელი კი მიკიდია. ნორმალურად, სხვათა შორის არ დამავიწყდეს. ჩემი კურტკები, პალტოები და ქურქი უნდა გავამზეურო. ქურქი მიკიდია, სულ მეშინია რომ ჩრჩილ მარ შეჭამოს. რადგან აქ ისეთი ზამთარი არ არის, როგორიც რუსეთში ახოლმე და ნაკლებად ვიცვამ. პრაქტიკულად ისე გამოდის, რომ სეზონში ჰაჰა ორჯერ თუ ჩავიცვი, ისიც რა ვიცი, იმიტომ რომ უბრალოდ მინდა რომ გამო ვიყვანო, ასე ვთქვათ, საზოგადოებაში ეს ჩემი ქურქი და არ გამიფუჭდეს. და რა ვიცი, დასაწმელიც კიდე რაღაცები მისალაგებელი მაქვს, მისახედი მაქვს და დღეს კიდე მინდა ავწიო ჩემი საწოლის ქვეშ ქვეყნის რაღაცა პარკები მილაგია და ვნახო ერთი რეები მიდევს, რომ რაღაცები სოფლისთვის გავანაწილო, რაღაცა ზამთრის რაღაცები პირიქით ჩავალაგო და ზაფხულები ამოვიტანო, მოკლედ. დღეს აი ესე მთელი დღე გადავწყვიტე რომ მივალაგო. მილენამაც თავისი ბუშტისად მიაგდო. პოზიციის ჯერ არ ჩაიჩუდა. ჰელიუმის არ იყო, მაგრამ კარგად გაგვიბერეს და შვენივრად არის აგერ. მალე კამილაც ხდება 7 წლის და კამილას აქვს ოქროს დაბადების დღე, მეგობრებო, მაგრამ აი არ ვიცი კამილას დაბადების დღეზეც რა მოვიფიქრო, იქნება სადმე წავიყვანო. ფეონასები და ნათიასები და ესე უბრალოდ ჩვენ პრინციპში ექვსნივართ და უკვე გვეყოფა ექვსნი რომ სადმე დაუჯდეთ. ნახოთ, მოკლედ შევხედოთ. აი ესე მეგობრებო, ვალაგებ. შემდეგ უნდა გავიქცე მე ბანკში. გადასახადი მაქვს რაღაცა და ამასობაში ილენასაც ჩავაცმევდი კი ურე შეჭამწასვლამდე. ჩოჩხლიდი. არი ცი. როდეც ვიყიდე, მოკლედ კიდე რაღაცები მაქვს საყიდი რა ის მაღაზიაში რომ შევდივარ, საყიდლები არ მთავრდება, მით უმეტესად ეხლა წინასაღდგომოდ. კურცხი უნდა ვიყიდო დღეს, კიდე არ დამავიწყდეს და ხახვიც არისო და ბანანიც მინდა. მოკლედ, გავიქეცი და
რაღაცებთან და თან კიდევ გაჩვენებთ. აი ესე იგი როგორია მინდია გარეთ. ზაფხული, ჩვეულებრივი. გავიქეცი ხოლმე ლიბერტიში რაღაცა მაგ გადასახდელი უცებ. და მე წავალ კამიშოკის გამოსაყვანად. ისე არ უნდა და დღეს სკოლაში ისე ეძინებოდა, ისე ეძინებოდა ძლის ავაგდე. მაგრამ ნუ რა უქნათ. სამაგიეროდ მომავალ წელს იქნება მეორე ცვლა. მირენაკი პირიქით პირველი ცვლა, ამიტომ ისე მომიწევს. იქით აქეთ სირბილი, ისე ჩვეულებრივ რეჟიმში ვიქნები. შევდივარ მე ლიბერტიში და უცებ-უცებ მომრჩები. აი ახლა ბანკიდან გამოვდივარ და შემდა სხვადასხვანაირი ტიპის ადამიანები და ვფიქრობ რა კარგია ცხოვრება მეგობრებო, რომ აი შეგხვდება სხვადასხვა ხალხი და ვფიქრობ რას აკეთებენ, რას მუშაობენ, რითი ცხოვრობენ, როგორი ოჯახი აქვთ და აი ისე მიყვარს ხოლმე მაგაზე ფიქრი, ბევრჯერ მიფიქრია და თან ისეთი ლამაზი ხალხი მხვდება ხოლმე. მაგრამ რატომღაც ყველა არის ძალიან სევდიანი. ჩამქრალი თვალებით. რაღაცა უსიცოცხლოები. უხალისოები უფრო სწორედ. მაგრამ მაინც ფიქრობ, რომ აი თუ ხარ ცოცხალი და დღე თუ გაგიცენდა, ესე იგი მხოლოდ პოზიტიურად უნდა იფიქრო და მარტო მადლობა უნდა გადაუხადო მერც, რომ გაგიცენა ეს დღე და მხოლოდ ყველაფერ კარგზე უნდა იფიქრო და მაშინ მართლა კარგად იქნება ყველაფერი აუცილებლად.